გვაქვს თალმათი მოდა. წადით შენ რაღაც აღარ გვინდა შენ ისე რომ. რა ხო გამოვიდათ. სააკაშვილმა ხო დასთმო თავისი და გადადგა. გადადგნენ ეგენცა და მისცენ საშუალებას სხვებს, რომ იქნება უკეთესი მოვიდეს, ხალხს უკეთესმა ვიღაცა მუშაობს. ხო შეიძლება, შეიძლება. მე მაგას ვერ გეტყვი, არ ვიცი შვილო, ეხლა მაგდენი პოლიტიკაში არ ვერევი და მაგდენი არ ვიცი. არა, მთავრობა არ შეიცვლება. როგორც არის, ესე იქნება. აი ხელისუფლების ცვლილება აუცილებელია რას? არ ვიცი. ეგა დიდი ხანია უნდა მომხდარიყო, მაგრამ ახლა ჩვენი საქმე აღარ არის. გაუყომართება მოდის შევარდნაძიდან. აი ეს პერიოდი მახსენდება, ეხლა უყურე 4 დღეა წყალი არ არის კომბინატში. 4 დღეა. ვერ მივაწვდიდნენ ვერავის ხმა. იქ ვრეკავ ცელხაზე არ პასუხობენ, იქ არ პასუხობენ, როდემდე შეიძლება ამდენი უბედურების ატანა, არ ვიცი მე. ეს აფთიაქები უთოფო ყაჩაღები, ეს გაუბედურებული და გაზრდილი ფასები, რომ 400 ლარი კი არა, 1000 ლარიც რო ქონდეს პენსია, ვერ იარსებებს შულ. წელი მართლა არ შეიძლება ერთი ხელისუფლების ხელის ქვეშ რომ ვიყვეთ. ანუ ცვლილება აუცილებელია თქვენი აზრით? კი, რა თქმა უნდა. მინდა რომ კარგი მთავრობა იყოს, მეც ნორმალური პენსია მქონდეს. აბა რა სიტუაციაა, ხოცავენ ერთმანეთს, ეგა სიტუაციაა. ერთმანეთს ახოცავენ ხალხი. სკამები გულითვინ. მე აზრით უნდა შეიცვალოს. კი, აი როგორ იმიტომ რომ საკმაოდ დაძაბული სიტუაციაა და ძალიან დიდი კრიზისია, ჩემი აზრით შესაცვლელია ნამდვილად.